Kovel Driuri Ekonomikuri da Business Digesti, Novaciebi, Finansebi, Kapitali, Naftobis Pasebi, Ekonomiksi, Tavari Ekonomikuri Movlenebisa da Temebis Ganhilva, Ekonomiksi, Radio Imedis Pirdapir Eterši, Irma Ebralizestan Ertat. Gadasemi sponsoria, Lutsakhashi Zedazeni. Kartuli Ludis Kompania Zedazeni da Germanuli Lutsakhashi Bitburgeri Zarmogidgent. Premium Lutz, König Pilsneri. König Pilsner, da virgine, zarmate buli tre. Business-ul de economie se află pe teritoriul economiei studiașii Irma Ebralidze Mușaobs, Dilam Shidobis. Imis gamo rom 2013 წელს ბიუჯეტი ვერ სრულდება, უნდა დადგეს თუ არა ეკონომიკური გუნდის პასუხისმგებლობის საკითხი. Საქართველოს კონსტიტუციით პარლამენტი უფლებამოსილია ბიუჯეტის შეუსრულებლობისას უნდობლობა გამოუცხადოს მთავრობას და ახალი მინისტრთა კაბინეტი არ დაამტკიცოს, რადგან მასში ეკონომიკურ გუნდს ისევ ძველი მინისტრები წარმოადგენენ. Საინტერესო რას ფიქრობენ ეკონომიკური ექსპერტები? Ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს გავესაუბროთ ემზარ ჯგერენაიას, ბატონო ემზარ გამარჯობათ. Მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო ემზარ, თქვენი კოლეგების მხრიდან უკვე გამოითქვა გარკვეული მოსაზრება, რომ იმის გამო რომ ბიუჯეტი ვერ სრულდება, აუცილებლად უნდა დადგეს ეკონომიკური გუნდის პასუხისმგებლობის საკითხი, ან უარეს შემთხვევაში არ უნდა გამოუცხადოს ნდობა პარლამენტმა ახალ მინისტრთა კაბინეტს. თქვენი მოსაზრება როგორია? ძალიან გამარტივებული მიდგომაა და ძალიან გულუბრალო მომეთოდი პირდაპირ, იმიტომ რომ ბიუჯეტი საკასო არ შესრულების მიზეზები საკმაოდ სოლიდურია. Მრავალფეროვანი და პიროვნული საკითხის გადაწყვეტა, თუმცა საკადრო საკითხის დაყენება არ შეცვლის იმ პრობლემას, რომელიც დღეს ქვეყნის ეკონომიკის წინაშე. გასაგებია, მაგრამ კანონი როცა არ სრულდება, მაშინ როგორ უნდა იმოქმედოს? აქ კანონზეა საუბარი, რომ კანონი ვერ შესრულდა. აქ ლაპარაკი იმაზე, რომ ჯერ ერთი ძალიან ცუდად ემთხვევა არჩევნები და საბიუჯეტო წლის პროცესის დაწყება. Pentru 1 octombrie s-a arcenat, în dreptul de a intra activ în sabiujeto perioade, este nici nu zimă, să bujeti de proiecte și de gena aici, ca să aprilis mai este student, mă gram, 1 octombrie s-a alamen și unde e knes ardgeneli, ca să bujeti de proiecte. Am dat taroba roburski, mă uita de dant, că ce s-a mai zucrat, da, asta e și pot să-i tornă, ci de mă fac tiurat, mi eu ar să bulit inabidi, de a nu tare vizgegma, da, ține bujeti de proiecte. Cred că mă asmu elementarul. Socialuri, gazakeseva, uciam, etc. Am tom, clienul meu, automatul, gazakeseva, idei, gazakeseva, romelici, hoci, anam, de sanam, tarova, sa ieși. Gazakeseva, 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 sorry, ar fi economicul rezidis, romelici, ina, helizulebi, zvidiși, țara, romelici, 6%. Imam, mi-a gugan, am ce zic, am dat, romelici, zahlari, romelici, zahlari, economicul rezidis, dar bune, privia. Sabiul, sala, sa ca și un salis, naclevic, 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 30 ათასი უმშევარი და დაემატა ქვეყანას მრეწველობის პროდუქციის და განსაკუთრებით დამატებული ღირებული გაზისა შემცირდა ეკონომიკის და შეფერხდა მთელი გიმზის გამო ბიუჯეტის გადმოყვა ვალი მილიარდ დოლარს მილიონი დაურნებელი დღეები და მილიარდ დოლარს მილიონი ჩდებოდა კომპენსაციის როც არ ქონდა ბელგიის კლუბისგან მიღებული კრედიტების სახით აი ეს პრობლემები რომელიც იქნა Când მიიღებული წინახელისუფლებისგან მთელი წელი იქნა დახარჯული იმაზე რომ მაგრამ წლის განმავლობაში ხომ იყო შესაძლებელი რომ გარკვეული კორექტირება შესულიყო ბიუჯეტში და ამ შედეგი ეს შედეგი არ დამდგარიყო იმიტომ რომ ეკონომიკური გუნდის მინისტრები გარდა გიორგი კვირიკაშვილისა ზოგადად არ აღიარებდნენ რომ პრობლემა ჰქონდა ბიუჯეტს ეს აღიარება დაიწყო ბოლო პერიოდში ამის შეიძლება აქ დაშებული იყოს ეს თემა მიხრი რომ არ იქნა დროულად შესწავლული მიღებული მემკვიდრეობის სიმძიმე არ იქნა სწორი პროგნოზები გააკეთებული ეკონომიკის ზრდასთან მიმართებაში. სხვაზეაც საუდ ფონდო მსოფლიო ბანკსაც მიუძღვით გარკვეული ბრალი, იმიტომ რომ მათი პროგნოზი იყო საკმაოდ ოპტიმისტური. წელსაც იგივე ხდება. 2014 წელს მსოფლიო ბანკი და საუდ ფონდო ვარაუდობენ, რომ 5%-იანი დაიქნება რაც სიმართლე ჩემი აზრით არ შეესაბამება. 4% ყველაზე ოპტიმისტურია მომავალ წელს არსებული პრობლემებიდან გამომდინარე. აქ იმაზე ელაპარაკა ბიუჯეტმა მიიღო სხვა პრობლემებთან სოციალური სიმძიმე გაცილებით მეტი და ბუნებრივია გადასახადის გადარგების ხარდაჭერა დაფინანსება იყო ნაკლები. ანუ დღევანდელი კაპიტალური ხარჯების ნაკლებმა გამოიწვია სწორედ ბიუჯეტში ამ დახის შეტანის სიმძიმეზე. და ეს აისახება თუ არა მომავალ წელს, იმიტომ რომ ბიუჯეტი და ოპტიმისტურად არის დაგეგმილი 2014 წლის ბიუჯეტი. ყოველ შემთხვევაში ამას ამბობს 2014 წლის ბიუჯეტში კიდევ ერთხელ მე ჩემი აზრით რომ 5%-ის დაზე არ უნდა ეყდომოდეს, უნდა იყოს 4%-ის დაზე გათვლი ეს ერთი იქ შემცირებულია საგარო ფაქტორი
ინვესტიციების მხოლოდ 600 მილიონზე ელაპარაკი მრაზულ სამინისტროში, ანუ განახევრებული 2012 ბიუჯეტს ქონდა და ბუნებრივია გათვალისწინებულია საგარეო ვალუტის მსხვერპლობა და სოციალური ვალდებულების შესრულება 350 მილიონი დიზდება ჯანდაცვის სამეზოს დაფინანსება. Რა თქმა უნდა, ეს არ არის ბიუჯეტი, რომელიც ეკონომიკას კვეთრად მოაბრუნებს, უბრალოდ აქ ლაპარაკი გასუფთავდეს იმ არსებული წინა თეთრი ლაქების გარემოს მას ჰქონდა, მათ შორის კიდე გეზღუდრაი ეგეც ნაწილში ბოლომდე გასუფთავება ამ წლის 2014 ბიუჯეტსაც არ შეუძლია. ანუ თქვენ ეთანხმებით მთავრობის ეკონომიკური გუნდის მოსაზრებას, რომ ის რომ პრობლემები აქვს წელს ეკონომიკას, ეს არის კოჰაბიტაციის შედეგი 10 თვის 1 წლის განმავლობაში ხელისუფლებას უხდებოდა ასე თქვა გარკვეული. Არც ესე მარტივად არ არის, ამას ძალიან მეორე ფაქტორები აქვს, ინვესტიციის ნაკლებობა, იმიტომ რომ ნახოთ ინვესტიციის ნაკლებობა მაჩვენებელი წინა წლების ძირითადად ლუქსემბურგიდან და ჰოლანდიიდან ხორციელდებოდა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ აქედან გატანილი ფულის შემოვლენა ხდებოდა ქვეყანაში, ეს ნაწილი, ეს კომპონენტი მოაგდა ინვესტიციას წელს და ვერ მივიღეთ ის და რომელიც დაგეგმილი იყო. აი ეს ფონდი, რომელიც შეიქმნა თანა ინვესტირების ფონდი, რომელზეც მთელი იმედები იყო დამყარებული, გვიან ჩამოყალიბდა და ჯერჯერობით ბოლომდე ამუშავებელიც არა და ამან ეკონომიკას ზეგოლებები ვერ იქონია. ის რომ ელემენტარულად ბიზნეს სექტორში არ არის გარკვეული პატრონი და მეპატრონი და მოლოდინი კიდევ საკმაოდ დიდია და გრძელდება, ის თუნდაც ლიბერტი ბანკის აქციების დაყადაღება, სხვადასხვა მეპატრონის ეკონომების ჩივილი და გადანაწილება, დაბრუნება და არ დაბრუნება, იგი იმედი ტელევიზია თუ მაგალითად სხვა ქონების ირგვლივ ბრძოლა, ეს ბიზნეს სექტორში ზრდის დაძაბულობას. ანუ მოლოდინის პერიოდი შენებლობაში შემცირდა ბრუნვა საკმაოდ სერიოზულად, მრეწველობის პროდუქციის გამოშვებას საკმაოდ სერიოზული ფაქტი საფრთხე შეექმნა და აშენდა. თუმცა ხელისუფლება აკეთებს ოპტიმისტურ პროგნოზს და მოლოდინია, რომ გასულდა კოჰაბიტაცია, დასულდა არჩევნები და ეხლა უკვე დაიწყება დავშვათ ნორმალური პირობები მისათვის, რომ ეკონომიკამ ასე თქოს იმუშაოს. თქვენ ეთანხმებით იზიარებთ რა პროგნოზს? ესე მარტივად არ არის, იმიტომ რომ მე პირველში ფიქრობ, საჭიროა ფუნდამენტალური შესწავლა იმ პრობლემის, რომელიც არსებობს, რომელიც მივიღეთ ჩვენ ქვეყანა მიიღო რა მემკვიდრეობით, ის რომ მომავალ წელს აუცილებელია სტრუქტურული რეფორმების დაწყება, ის რომ მომავალ წელს აუცილებელია ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული გეგმის დადება თუ სადა როგორ და რანაირად მივდივართ ჩვენ, ის რომ ჩვენ უკვე გავთვალოთ პესიმისტურ ბიუჯეტზე, იმიტომ რომ ეს კორექტირება მოხდა წლის განმავლობაში, წელს მოხდა, ის რომ ელემენტარულად ქვეყანამ საკმაოდ სერიოზული ზომები უნდა მიიღოს, იმიტომ კაპიტალური დანახარჯები გაიზარდოს და ელემენტარულად ჩვენ მოახდინოთ მონეტარული და ფისკალური პოლიტიკის სრული სინქრონიზაცია ამაში ორი და ეს ეკონომიკური გუნდი მოახერხებს ბატონებს არ არის კოჰაბიტაციის დამთავრების შედეგად მოხდება ეს ძალიან არასერიოზული და ამის გარდა კიდევ ერთი რამ არ დაგავიწყო მომავალი წელი და ასევე საარჩევნო წელია მაგრამ აი ბოლო კითხვა მექნება რითაც დავიწყე იმით დავასრულებ გადაცემას. ანუ ეს ეკონომიკური გუნდი გამომდინარე იქიდან რომ იყო შეცდომები დაშვებული, იყო დავშვათ არ გაითვალისწინეს თავის დროზე და როგორც თქვენ ძანეთ ასე თუ ესა თუ ის პრობლემა მოახერხებს დავშვათ ამ პრობლემების დაძლევას მომავალში? ანუ უნდა დადგეს თუ არა მაინც ვინმეს პასუხისგებლობის საკითხი. მე ვფიქრობ რამოს, რომ გუნდი რომელიც გაერკვა სიტუაციაში ადვილად არის რამდენიმე თვეში ხელისუფლება გადაიბარო და მართოც ის საკმაოდ სერიოზული დრო ჭირდება მარტო ინვენტარიზაციას და გააზრებას არსებული პრობლემები, იმიტომ რომ ფასადური ნაწილი ერთია და შიგნით რაძდებს, მეორე ამას ანალიზი დრო და გააზრება ჭირდება. საკმაოდ ჩამოყალიბებული არიან იგივე ბატონი ხადორის ნარმანიაც, ბატონი გიორგი კვირიკაშვილიც ენერგეტიკის მინისტრიც და მე ვფიქრობ ისინი დღეს მზად არიან, რომ არა მარტო აღიქონ ის პრობლემა, რომელიც დგას ქვეყნის ეკონომიკაში, არამედ გაართვან მასთან. ძალიან დიდი მადლობა, მადლობთ საინტერესო საუბროსთვის. ეკონომიკის ექსპერტი ემზარ ჯგერენაია საუბრობდა რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, რომელიც არ იზიარებს მისი კოლეგების მოსაზრებას, რომ ბიუჯეტის შეუსრულებლობის გამო უნდა დადგეს ასე ვთქვათ ეკონომიკური გუნდის პასუხისგებლობის საკითხი. ამ დროს ის სულ ეს იყო ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებით ეკონომიკის რადიო იმედის ეთერს უკვე განახლებული ინფორმაციებით 16 საათზე და 15 წუთზე დაუბრუნდება. მე ტრადიციულად შემოსავლიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკა, თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკა, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ირმა ებრალიძესთან ერთად.